studija. მოგესალმებით ვადუცემულო რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. ოთხშაბათობით გახსოვთ ალბათ ჩვენს მუდმივ მსმენელებს, ძირითადად განათლებაზე და მეცნიერებაზე გესაუბრებით ხოლმე. დღეს ცოტა შეიცვალა ჩვენი, ასე ვთქვათ, დღის წესრიგი იმის გამო, რომ მოვლენები ვითარდება იმგვარად, მოითხოვა ჩვენის აზრით, ჩვენი რედაქციის გადაწყვეტილებით, რომ შეგვეცვალა ეს თემა, განათლების თემა და გვესაუბრა პოლიტიკურ თემაზე. მართალია, ორშაბათობით საუბრობთ ხოლმე ჩვენ პოლიტიკაზე, მაგრამ დღესაც გესაუბრებით და არა მხოლოდ პოლიტიკა, ეს იქნება რაღაც სამართლებრივ ჭრილშიც საუბარი, პოლიტიკაზე საუბარი, ერთი სიტყვით სააკაშვილი პოროშენკოს წინააღმდეგ ასე დასათავრებული ჩვენს ვებ გვერდზე გადაცემა და გესაუბრები სწორედ უკრაინაში მიმდინარე პროცესზე, რა და როგორი შემხებლობა აქვს ამ პროცესს საქართველოსთან და ბევრი საინტერესო ნიუანსია მოგეხსენებათ. მოვიწვიეთ ძალიან საინტერესო სტუმარი, კავკასიური სახლის ანალიტიკოსი ქალბატონი მაია ურუშაძე. მოგესალმებით ქალბატონ მაია, მადლობა მოგახსენებთ მობრძანებისთვის. კავკასიურ სახლში ქალბატონი მაია სწორედ უკრაინის და რუსეთის საკითხებით არის დაკავშირებული და დაკავებული როგორც ანალიტიკოსი და ძალიან ბევრი საინტერესო რამ შეუძლია გვითხრას. ჩვენ გვექნება კითხვები რასაკვირველია ჩვენ სტუმართან, მაგრამ თქვენს როგორც ყოველთვის მოგცემთ საშუალებას ჩაგვერთოთ და თქვენც დაუსვათ შეკითხვები ქალბატონ მაიას, თუ კი გექნებათ ამისი სურვილი. გამოიყენეთ აი ეს ტელეფონები 240-91-92 და 240-92-92. ასევე ვგეგმავთ გადაცემაში მიხეილ სააკაშვილის ადვოკატის ბექა ბასილეს ჩართვას, ასე რომ დავიწყოთ მუშაობა ღია ეთერში. მე მგონი ძალიან საინტერესო თემებია და ქალბატონ მაია, ჯერ ალბათ პირველ ყოვლისა ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ მიმდინარე მის მიუხედავად საინფორმაციო გამოშვებებში მუდმივად ტრიალებს ეს თემა, მაინც მივაწოდოთ ინფორმაცია ახლა ამ წუთას რა ხდება. თქვენ კავკასიური სახლიდან რომ მოდიოდით, მეტროს მიდამოებში გამოიარეთ და დაანონსებული აქცია დაიწყო თუ არა ნაცვლო მოძრაობამ, ვინაიდან ესეც პირდაპირ ბმაშია იმ თემებზე, რაც უკვე ვახსენეთ ჩვენ გადაცემის დასაწყისში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ რადიო მსმენელებს. მინდა ვთქვა, რომ მოვდიოდი სადღაც 9:30 წინ გამოვიარე და ჯერჯერობით არ შეიმჩნეოდა ესეთ ხალხმრავლობა, ასე რომ ალბათ უკვე დაიწყებდნენ თავმოყრას და ალბათ იქნება აქცია, მაგრამ მოლოდინი იმისა, რომ იქნება ხალხმრავალი, ალბათ არ უნდა კონდეს, რადგან არის საკმაოდ სპონტანური და ალბათ არც მუხტი არ არსებობს საქართველოში ისეთი, რომ ახლა მასიური გამოსაპროტესტო აქციებისთვის ვემზადებოდეთ. სპონტანური კი, მაგრამ განცხადება იყო ძალიან მაღალი, რომ გადამწყვეტ ბრძოლა იწყება საქართველოს და რომ და ასე შემდეგ, აღარ ცეტას სრულად არ მოვიყვან. თუმცა იყო ორაზროვანი განცხადებები, რომ ჯერ უკრაინა, მერე საქართველო და ასე შემდეგ. ანუ თვითონ მიხეილ სააკაშვილი გუშინ საუბრობდა იმაზე, რომ ჯერ უნდა განთავისუფლდეს უკრაინა ოლიგარქებისგან და შემდეგ უკვე იქნება შესაბამისი მუხტი საქართველოშიც. მაგრამ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, იმიტომ რომ აი დღეს დილის ინფორმაციით გადავამოწმე უკრაინული საინფორმაციო საშუალებები და ადგილზე 6 საათისთვის იყო სულ 35 ადამიანი კარვებში პარლამენტის წინ და ოდესაც იყო მცდელობა ხელახალი სპეცსამსახურების მიერ მიხეილ სააკაშვილის დაკავების. დიახ, ანუ ვერ მოხერხდა, მაგრამ გასაგებია, რომ ამ დროს ანუ არ იყო ისეთი მუხტიც უკრაინაში, ჩემი აზრით, რაც შეიძლება ყოფილიყო იმის გათვალისწინებით, რაც გუშინ მოხდა. ანუ 35 აქტივისტი, ეს არ არის ის კრიტიკული მასა, რომელსაც შეუძლია რაღაცის შეცვლა ამ წუთისთვის, თუმცა რა თქმა უნდა, როგორი იქნება ხელისუფლების ნაბიჯები, ამაზე არის დიდწილად დამოკიდებული, თუ როგორ განვითარდება მოვლენები უკრაინაში. ალბათ ერთ-ერთი ის შეიძლება ვინმე საინფორმაციო გამოშვებას ვერ უსმენდა ჩვენი მსმენელებიდან და ალბათ ის ინფორმაციას უნდა მივაწოდოთ, რომ უკრაინაში ძებნელად გამოცხადა. დიახ, და 9 საათისთვის, დილის 9 საათისთვის უნდა გამოცხადებულიყო გენერალ პროკურატურაში, რაზეც ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა
ქალიშვილმა განაცხადა, რომ ის არ მივიდოდა პროკურატურაში და თუ ვინმეს უნდა დამასთან საუბარი და ქონდათ კითხვები, უნდა მოსულიყვნენ მისი კარვების ქალაქში, როგორც თვითონ თქვა, და ამასთანავე ადვოკატმაც უკრაინაში განაცხადა, რომ არანაირი დოკუმენტაცია არ მიუღია იმასთან დაკავშირებით, რომ ანუ სამართლებრივად უნდა მიიწვიონ პროკურატურაში და ამის შემდეგ ხელი უნდა მოაწეროს დოკუმენტ და უკვე მერე უნდა გამოცხადდეს და ესეთი სამართლებრივი პროცედურაც არ ყოფილა არც გუშინ და არც დღეს. შესაბამისად სამართლებრივი ვალდებულება სააკაშვილს არ აქვს გამოცხადდეს პროკურატურაში. თქვენ კაპიტანო მაია, როგორც ანალიტიკოს, რა მასალა გაქვთ და რა მსჯელო, რა შეგიძლიათ გვითხრათ, რა ხდება ახლა ამ ფაქტის ირგული, რა კომენტარს გააკეთებთ? საინტერესო პროცესი იყო, დავიწყოთ იქიდან, რაც სექტემბრიდან დაიწყო, როდესაც მიხეილ სააკაშვილისთვის უკრაინის მოქალაქეობის ჩამორთმევის შესახებ დაიწყო საუბარი და მოხდა ესეც 14 სექტემბერს, როდესაც მან, ესე ვთქვათ, მაინც მოახერხა უკრაინის საზღვრის გადაკვეთა, უკვე გასაგები იყო, რომ პოროშენკოსთვის მიხეილ სააკაშვილი ძალიან არასასურველი პიროვნება იყო და უკვე აი პიროვნული გამოწვევაც კი იყო, მიუხედავად იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილს ბოლო გამოკითხვებით, რომელიც ნოემბრის თვეში გამოქვეყნდა, რეიტინგი ჰქონდა 1.5%, და ის იყო რეიტინგიც, მისი პარტია იყო სულ 11 ადგილზე, ანუ როგორც პოლიტიკურ ფიგურას მას გავლენა ასეთი ხალხში პოპულარობა ნაკლები ჰქონდა, მაგრამ იმის შემდეგ, რაც მოხდა სექტემბერში, იგივე ოქტომბერში და აქციის შემდეგ, როდესაც მაინც მან მოიპოვა პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრის მხარდაჭერა და იულია ტიმოშენკოსთან ერთად და სხვა მხარდამჭერებთან ერთად მან ჩაატარა საკმაოდ ისეთი დიდი აქცია, უკვე შემდგომი რეაქცია იყო 3 ნოემბერს ჩატარებული აქცია, რომელიც არ იყო ძალიან ხალხმრავალი, სხვადასხვა მონაცემები არსებობს, პოლიციის ინფორმაციით იყო 2500 ადამიანი, ჟურნალისტები ამობენ, რომ სადღაც 5000 ადამიანი იყო ხრეშატნიკზე, თუმცა გუშინ მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ 30000 ადამიანი ანუ ყავდა, რა თქმა უნდა, ეს გაზვიადებული ციფრებია, თუმცა გასაგები იყო, რომ კრიტიკული ესეთი მხარდაჭერა მიხეილ სააკაშვილის მოძრაობას და პიროვნულად მას არ აქვს, თუმცა ისიც არის გასაგები, რომ ის დასახული ამოცანები, რაც ჰქონდა პოროშენკოს მთავრობას, კორუფციასთან ბრძოლა იყო ძირითადი ამოცანაში და პოლიტიკაში, მან ვერ გაართვა თავი ამას და 1 დეკემბერს გაკეთდა განცხადება ეს ანტიტერორისტული სააგენტოს მიერ, რომ მას სამსახურები უშლიან მუშაობაში, რაზეც მოყვა ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის ძალიან კრიტიკული განცხადება, რომ თუ ამ ამოცანებს არ შეასრულებდა პოროშენკოს მთავრობა, ის და კარკავდა საერთაშორისო მხარდაჭერას, რაც ფაქტიურად მისი მთავრობის დასასრული არის. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი შეიძლება ჩავთვალოთ, რომ გარკვეულწილად პრობლემების გადაფარვას ცდილობდა პოროშენკო, როდესაც სადა სააკაშვილის, ესე ვთქვათ, განეიტრალება, მაგრამ მიიღო უკუშედეგი, ან ეს იყო იმის შიში, რომ შეიძლება რაღაც შიდა პროცესები გაძლიერდეს და იქიდან გამომდინარე, რომ სააკაშვილი არის ძალიან გამოცდილი ამ სფეროში და შეიძლება იყოს ლოკომოტივი ამ მოძრაობის, ოპოზიციური მოძრაობის გასაძლიერებლად, შეიძლება წინასწარ უნდოდა ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მოძრაობიდან ამოეგდო, მაგრამ სამწუხაროდ მე მგონი მის წინააღმდეგ შემოტრიალ და ამ ეტაპზე პროცესია. კი ბატონო, მე რა თქმა უნდა მაქვს შეკითხვები, ასე ვთქვათ, სარედაქციო წინასწარი, მაგრამ მსმენელი გულოდება მისი კითხვა მოვისმენოთ ჯერ. ალო, გისმენთ? ეთერში გავთ, გისმენთ? გამარჯობა გენაცოლე, გამარჯობა. ისმის გისმენთ, გისმენთ. გამარჯობა. მე ძალიან დიდი გულწრფელი გამიწი ყველაფერს იმას, რაღაც აი ძველი საქართველოს განიცის უპირველესობისათვის, ის უ პოლიტიკაზე რომ საუბრობ და აი მე ძალიან დიდ პატივსაცემს თქვენს, აი ესე იგი ყოველგვარ გადაცემას, ყველა სახისას და აი თუნდაც პროფესია, პროფესიონალიზმ როგორ ჟურნალისტები და ერთი და მაინტერესებს და მკივა გული იმაზე, რომ ესე იგი აი რატო ჟურნალისტები ესე იგი არ ვცდილობთ იმას, ესე იგი მე სულ განსხვავებული ესე იგი პროფესიზა დავუშვა, მე ძალიან დიდი ესე იგი ლიტერატურული პროფესიის დონის დავუშვა ფილოლოგია და მე მაინტერესებს, რომ ესე იგი ან პოლიტიკური თვალსაზრისით ესე იგი შეგვიძლია პრობლემები აი ამ ტიპში მიდა განვიხილოს და ესე იგი ადეკვატური რეაქცია უნდა ხდებოდეს აი მაგაზე, რომ ესე იგი თუნდა და აი სკოლაში კი რა სკოლის ფანდებს გარეთაც რაც ხდება და სკოლები შემცირებული არის, მოსავლე კონტინგენტი შემცირებულია, საქართველოს მოსახლეობა შემცირებულია, ესე იგი აი ესეთი უბედურებები რომ ამის გარშემო არაფერს უარსაუბრობ და რა არის ძირითადი გამოსავალი, ესე იგი ეს არ უნდა გვაინტერესებდეს ყველაზე მეტად, ესე იგი მართლაც გამოსავალი იმაშია, სწორედ ესე იგი აი სკოლაში უნდა ისწავლებოდეს მართლაც, ესე იგი
მადლობთ რომ დაგვირეკეთ. მოდით ხოლო და ბოლო ფრაზაზე და ბოლოციან დადებაზე გამოვეხმაურები ახლა ჩვენს მსმენელს. საქმე ის გახლავთ კაპიტან მაია, რომ გუშინ ჰქონდა ზუსტად ამ თემაზე გადაცემა, ძალიან კომპეტენტური სტუმრები ყავდა სტუდიაში სტუმრად. შევეხეთ დეკრიმინალიზაციას მარიხუანას, კანონი არა, უბრალოდ საგულისხმო სასამართლომ რომ მიიღო გადაწყვეტილება დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით და კანონები ჯერ ახლა მზადდება, შედის პარლამენტზე, დეკემბერში იქნება განხილვა, როგორ უნდა განხორციელდეს ეს, რომ ესე იგი მომხმარებელი მარტო მომხმარების გამო არ დაიჭირო. მხოლოდ ამაზეა საუბარი. აი ახლა ჩვენმა მსმენელმა ლეგალიზაცია ახსენა და არასწორია გუშინაც ვთქვით და ალბათ უნდა, რა ვიცი, უფრო მეტჯერ ვთქვათ და უფრო გასაგებად უნდა ვთქვათ, რომ აბსოლუტურად სხვადასხვა ლეგალიზაცია და დეკრიმინალიზაცია. ლეგალიზაცია მართლაც დაუშვებელი და მართლაც საზოგადოებაც, ყველა ჟურნალისტები, ყველა ვარ წინააღმდეგი ლეგალიზაციის. დეკრიმინალიზაცია ნამდვილად მისაღები ფორმაა, რომ ადამიანი, რომელიც არ მინდა ახლა ამ თემას ძალიან გავაგრძელო საუბარი, გუშინ ყავდა სტუდიაში ადამიანები, რომლებიც თვითონ იყვნენ მომხმარებლები, მაგრამ დაადგნენ მერე ცხოვრების წორგზას, სხვასაც მოუწოდებენ ამისკენ. როდესაც ადამიანს მოხმარების გამო იჭერ, მას უკავრგა ყველა საშუალებას, რომ იყოს ინტეგრირებული, დაბრუნდეს საზოგადოებაში, რაღაც გამოსწორდეს მარტივად, რომ ვთქვათ, ხო? ამიტომ დეკრიმინალიზაცია უნდა იყოს მისახები საზოგადოების. ლეგალიზაციაზე არ არის საუბარი, ჩვენ უზრუნველყოფს მსმენელებო. ამ ბატონსაც მიმართა, რომელსაც ნამდვილად გამაგზიანებელი იქნებოდა, რომ ლეგალიზაციის კანონი ყოფილიყო მიღებული. არ არის ლეგალიზაცია და საერთოდ ჯერ კანონი არ არის მიღებული. გადაწყვეტილება მიიღო მხოლოდ საკონდიციო სასამართლომ, რომ ადამიანები, რომლებიც არიან მომხმარებელი, ისინი ამის გამო არ დაიჭირონ. მხოლოდ ამაზეა საუბარი და არა იმაზე, რომ გავრცელდეს და იყიდებოდეს თავისუფლად, ვისაც სადაც მოუნდება, იქ მოწიოს და მხოლოდ და მხოლოდ თვითონ მომხმარებლებიც ამას ამბობენ, რომ სახლში თავისთან ჩაკეტილი ადამიანი რაღაცას რო აკეთებს, ამის გამო ნუ დამძჟეს სახელმწიფო. ხო, პროპორციული სასჯელის გამიგეთ და ლეგალიზაცია არ თქმულა არსად, ალბათ კიდე ბევრჯერ უნდა ვთქვათ ამის თაობაზე და როგორც სკოლაში უნდა ისწავლებოდესო, სკოლასაც შეეხო ჩვენი მსმენელი, პოლიტიკაზე ამდენი საუბარი არ გვინდაო, ნუ ძალიან გაღიზიანებული ჩანდა, მაგრამ აბსოლუტურად მის აღებია მისი ყველანაირი რეაქცია და მას აქვს უფლება რომ ასე ფიქრობდეს, მაგრამ ამ დარღვევას მაინც ამას ნუ დაუშვებ ჩვენ უზრუნველყოფს მსმენელებო. ლეგალიზაციას და დეკრიმინალიზაციას ნუ აურებთ ერთმანეთში. თქვენ რა შეგიძლიათ ჩვენ სვენას უპასუხოთ? იმასთან დაკავშირებით ვიტყოდი, რომ ნამდვილად ამ საკითხთან დაკავშირებით ვფიქრობ, ფართო დისკუსია უნდა იყოს და ხალხს უნდა ქონდეს ინფორმაცია ამის შესახებ, თუ ზუსტად რა ცვლილებები და როგორი სახის იქნება, თუმცა იმაზეც შეგვიძლია. ეს დეკემბერში დაიდება უკვე. ანუ დიახ, რა თქმა უნდა. აკეტია, შესული და მზადდება. მესმის და ამ ბოლო დროს იმდენი მოვლენა იყო, კასკადები იყო, რაღაცა ისეთი არაორდინალური სიტუაციების, რომ უბრალოდ ჩვენი პოლიტიკური სპექტრიც და გადოებაც, მე მგონი, ვერ გამოდის ჯერ მდგომარეობიდან, იმდენი მწვავე საკითხი დაისვა ბოლო 10 დღის განმავლობაში, სადღაც 2 კვირის განმავლობაში და ის, რომ არ უნდა დაინგრეს ადამიანის ცხოვრება იმის გამო, რომ ის რაღაცას მოწევს თავის მასთან სახლში, მე მგონი, ამაზე უნდა შევთანხმდეთ და ახალგაზრდებს მიუწევთ შანსი. ამის გამო დააჭერა და რა. კი ბატონო, ამ მხოლოდ ამაზეა საუბარი და არა ლეგალიზაციაზე. არ არის, არც გადაწყვეტილება მიუღია არავის და ახლა ნახოთ კანონი როგორი იქნება მიღებული დეკემბერში უკვე. კომის ბოლოს გვესწონება კანონი რა სახეს მიიღებს, როგორ მოიქცევა სახელმწიფო გამოჩნდება აი ამ ადამიანების მიმართ და საერთოდ პოლიტიკა, ნარკოპოლიტიკა როგორი იქნება,
გვეცოდინება ძალიან მალე უკვე. ხაზზეა, ტელეფონის ხაზზეა სამ მიხელ სააკაშვილის ადვოკატი. ბატონო ბექა, მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. მადლობა მოგესალმებით, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში, გადაცემაში გვერთვებით. ბატონო ბექა ბასილაია, მიხელ სააკაშვილის ადვოკატი და ბატონო ბექა, რას გვეტყვით არამხოლოდ უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე, რასაკვირველია, ესეც გვაინტერესებს და თქვენი კოლეგა, ვინც სააკაშვილის ინტერესებს იცავს უკრაინაში, აცხადებს, აგრეთვე ჩვენმა დღევანდელმა სტუმარმა ანალიტიკოსმა ქალბატონმა მაია ურუშაძემ გავგვაცნო მისი მოსაზრება და უბრალოდ მისი განცხადება იმის თაობაზე, რომ მას არ აქვს არანაირი შეტყობინება, არანაირი დოკუმენტი არ გადაუცია მისთვის არავის, რომ მისი, როგორც თქვენ ამბობთ ხოლმე იურისტები, დაცვის ქვეშ ყოფი არის დაბარებული და რატომ არის დაბარებული და ასე შემდეგ. არა, თქვენ რა დოკუმენტებს ფლობთ, როდესაც ხართ სააკაშვილის ადვოკატი? კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა თქვენ ჩართვისთვის. მოკლედ გვაქვს ესეთი სიტუაცია. უკრაინაში მიშას ადვოკატირებას ახორციელებენ და მის უფლებებს უწევენ ჩვენი უკრაინელი მეგობრები, ადვოკატები, საკმაოდ კვალიფიციური. მათთან ჩვენ ყოველ საათობრივ კონტაქტზე ვართ. არც გუშინ, და არც გუშინდლამდე, და არც დღეს რაიმე ოქმი, რაიმე უცხება, რაიმე დადგენილება, სადაც ასახული იქნებოდა თუ რას ედავება უკრაინის სახელმწიფო მიხელ სააკაშვილს, დაცვის მხარეს არ გადაცემს. და პირადად სააკაშვილს ხომ არ გადაეცა? არც პირადად მას არ გადასცემია? არ გადასცემს. არაფერზე ხელი არ მოუწერია? არაფერზე. ერთადერთი, რადგან ჩვენ ეხლა გვიწევს უბრალოდ ვარაუდების გამოთქმა იმასთან დაკავშირებით, კი არა დანო ეს ფაქტია, რომ საქმე შეთითხმილია, მაგრამ საქმის ფაქტობრივ გარემოებებთან რა შეთითხმეს, ამაზე გვიწევს ვარაუდების გამოთქმა. ჩვენ მოვისმენთ უკრაინის პროკურორის სატელევიზიო გამოსვლა და აი ამასთან დაკავშირებით ეს გამოსვლა ძალიან გავდა საბჭოთა სტილით წარმოებულ საქმეებს. თავარია კაცი იყოს და საქმე მოიძებნებაო. სრულიად ერთმანეთთან დაუკავშირებელი მოვლენები, ფაქტები და პიროვნებები, ესე ვთქვათ, მიატყვეს მიხელ სააკაშვილის საქმეს, ეგრეთ წოდებულ საქმეს, რომ თითქოს და რაღაც დაფინანსება უნდა დამოსულიყო რუსეთიდან და არანაირი არც ამის ჩვენ ვისმენთ, ხო ჩანაწერებიც მოვისმენთ, რაც ფაბრიცირებულია, მაგრამ ამ ფაბრიკაციაშიც კი არ იკვეთებოდა არანაირი რაღაც იქ დალადობის ან უკანონო დაფინანსების რაიმე ნიშანი, ეს მსგავსი არაფერი არ ჩანს. შესაბამისად, ეს კიდევ ერთხელ კაფიოდ მოწმობს იმას, რომ სახეზე გვაქვს პოლიტიკური ოპონენტის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი ინსტრუმენტების გამოყენება და არა ობიექტური გამოძიების წარმოება და ასე შემდეგ. ანალოგიური პრობლემები გვაქვს საქართველოში მიმდინარე საქმეებზეც, სადაც ბატონო ბექა, ერთი წამით მაპატეთ, ბოდიში ხდი, ვიდრე საქართველოში მიმდინარე საქმეებზე გააკეთებთ კომენტარს, მანამდე ერთი ფრაზა მინდა მხოლოდ ჩაურთო და მიმომხილველები, მათ შორის გვარზას ახალს გეტყვით, ახლა ბატონი გია ხუხაშვილი ამბობს, რომ ზუსტად ეს საქმე იკერება სააკაშვილის წინააღმდეგო, ეს გამოიყენა ტერმინი, იკერება სააკაშვილის წინააღმდეგო, მაგრამ აი როგორც თვითონ შეკერა საქმე სააკაშვილმა ბადრი პატარკაშვილის წინააღმდეგ, ზუსტად ინფორმით კეთდება და მან ასწავლა პოროშენკოს, როგორ უნდა ებრძოლოს პოლიტიკურ მოწინააღმდეგებს. ამაზე რა კომენტარს გააკეთებთ? მესმის, ეს შეიძლება პოლიტიკური ის გამოვიდეს თქვენი, მაგრამ იურისტი ხართ და თქვენი საქმეა, მაგრამ აი რა სიტყვით ამაზე? მე ნამდვილად არ ვფლი, რომ მიხეილ სააკაშვილი ვინმეს წინააღმდეგ რაიმე საქმეს კერავდა და არ ვფლი, რომ მიხეილ სააკაშვილი ვინმეს რაიმე რაღაც უკანონოდებთან დაკავშირებით რჩევას აძლევს და შესაბამისად ეს კონკრეტული ექსპერტის, პოლიტოლოგის ერთგვარი რაღაც ფიგურალური მოსაზრება შეიძლება იყოს. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ მიმდინარე დევნაზე, ის რაც დღეს 2000. კი ბატონო, კი ბატონო, ჩვენ როგორც იურისტმა ისე კი. მესმის, მესმის, ჩვენ აბსოლუტურად მესმის. უბრალოდ ჩვენ აი ამ ფარგლებში დავრჩეთ, იმიტომ რომ ხო დავრჩეთ, დავრჩეთ. მას ვისაუბროთ ბადრი პატარკაშვილის წინააღმდეგ არსებულ გამოძიებაზე და იმ საქმეში არსებულ მასალაზე. კარგი, გითხარით, მაშინ საქართველოში რა ხდება, იმას გვეუბნებოდით? არის იმისგან რომ
იმ საქმეში არსებულ მასალებთან დაკავშირებით, რადგან ამ შემთხვევაში ბატონი გიასაურობს, რომ ამ საქმეში სიღრმეში არ მინდა შევიდე. იქ იყო გარკვეული ჩანაწერები, რა ჩანაწერების რეალურობასაც ბატონი ბადრის თავის თვალში ადასტურებდა და იმ ჩანაწერებზე კიდე უფრო მეტი ჩანაწერი თვითონ გამოდო ყოველს გვახსოვს, ხო, ტელეიმედის შოვით თავის დროზე. და ამ კონკრეტულ შემთხვევაში საერთოდ არასოს არ ადასტურებს ერთი ფაბრიკაცია და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მიხეილ სააკაშვილის ხმა გვესმის და არც მისი აი ჰაბიტუსი რომ იყოს თქვა რამე ჩანაწერში მოცემული და ისე საუბრობდეს ესეთი მოცემულობაც არ მოხდა. აქედან გამომდინარე ეს საქმე შავი თეთრ ძაბზეა, ნაკერი საერთოდ საბნის გუშტია, არასოდეს არ ემყარება, ანუ ინტერპრეტაციები კი არ ხდება მაგალითად რომ თქვა რაღაცა ისაუბრა მიხეილ სააკაშვილმა და ეს არის თუ არა დანაშაული. საერთოდ ნასაუბრებიც კი არ აქვს ამ თემებზე. და ასეთ რამესთან დაკავშირებით მინდა რომ ნუ აბ ყველაფერს მიუხედავად ბატონო ბექა ძებნელად გამოცხადა უკრაინაში რა ხდება რა მოხდება აწი როგორც იურისტი რას გვეტყვით არის უკრაინის პროკურატურა და სამართალდამცავი სისტემა არის უაღრესად კომიკურ ვითარებაში მოცემულ სიტუაციაში სამართლებრივი თვალსაზრისით ეს არ არის ჩემი რაღაც პოლიტიკური შეფასება და რა თქო ისინი გუშინ ჩვენ ხედავდით ფორმა იყო რაღაც ერთგვარი ავაზაკური თავდასხმა მოაწყვეს ფაქტიურად ხო მიხეილ სააკაშვილზე და მოახდინეს მისი დაკავება, თუმცა არანაირი უფლებები მისთვის არ განუმარტავთ. არავითარი დადგენილება მისთვის არ გადაუციათ და ასე შემდეგ. ამის შემდეგ ხალხმა გაათავისუფლა მიხეილ სააკაშვილი. ამას პირდაპირ ერთში ხედავდით და ახლა ჩვენ ვერ ვიტყვით აქ რაღაც ანუ ინტერპრეტაციას არ ვახსენ. ხო, ხალხის აქტიურობის საფუძველზე გაათავისუფლა მიხეილ სააკაშვილი, გაათავისუფლა სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენელთა თვალწინა მათი უშუალო ჩართულობით ახლა მათ გაუხსნეს ხო ეს ბორკილები და კი კი ეს თვითონ სააკაშვილმაც განაცხადა რომ მან კი ბატონო თანაუგზნობდნენო კი ბატონო კი და როდესაც ერთის მხრივ ყოველად დაუსაბუთებლად და ყოველგვარი დოკუმენტის გარეშე ხდება პირის დაკავება და შემდეგ ეს პირი ისევე თავისუფლდება ამ სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენელთა თვალწინა მათი მონაწილეობით და აი ეს ამ პირის ადგილსამყოფელი ცნობილია და ყოველწუთას პირდაპირ ეთერები აქვს, ჩართვები აქვს, შეხვედრები აქვს, მიტინგზე გამოდის და ამ პირზე გამოაცხადო ძებნა ცოტა კომიკურია ხომ მეთანხმებით ანუ ძებნა აცხადდება იმ პირზე ვინც მიმალვაში და ასე შემდეგ. მოცემულ შემთხვევაში ყველაფერი ხელის გულზრდებს და ყველაზე სასაცილო ის არის რომ ძებნა გამოაცხადეთო პირზე ამბობენ და ძებნა რომ გამოაცხადო პირ სტატუსი ხომ უნდა გააჩნდეს და სტატუსი რომ გააჩნდეს ამ დოკუმენტი უნდა არსებობდეს ხო ხო არ შეიძლება პროკურორის მოსაზრების და ზეპირ სიტყვერი განცხადების გამომიენიჭოს ადამიანს სტატუსი ხომ უნდა არსებობდეს ოფიციალური დოკუმენტი თქვა იქნება ეს ბრალდების დადგენილება ან ეჭვმიტანილად ცნობის ოქმი და ასე შემდეგ ამ საქართველოში არასდროს ეჭვმიტანი სტატუსი 2010 წლიდან ეს შეცვლილი მაგრამ რა ხა მოკაენ კანონმდებლობაში არსებობს ესეთი რამე ჩვენ არავის არ გვინახავს შესაბამისად პირს სტატუსი არ გააჩნია და პირის მიმართ ძებნის პროცედურები როგორ უნდა იქნეს განხორციელებული შევდის როგორც იურისტის აბსოლუტურად გაუგებარი კარგი, მაშინ ახლა გითხარით უკვე დაწყებული ხო და საუბარი და ბოდიში ხდი მე შეგაწყვეტინეთ საქართველოსში რა ხდება რა აი თქვენ რითხარ დაკავებული როგორც ადვოკატი საქართველოსში როგორც ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ 4-ვე საქმეზე უბრალოდ დრო ორი საშუალებას მოგწევს ამას ნუ მოკლედ გითხარით კი ბატონო 4 საქმე მიმდინარეობს მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ 2013 წლიდან დაიწყეს გამოძიებები ამ საქმეზე 2014 წლიდან ბრალდებულია მიშა ეს საქმეები არის თვითონ გამოწვეული აბსოლუტურად ჩემის პოზიციით დაუსაბუთებელი და სამართლებრივად გამომართავი ფაქტიურად მიხეილ სააკაშვილს ბრალად დაუყენეს ისეთ ფაქტებთან დაკავშირებით ბრალდებები რაც თავისი შინაარსით არის პოლიტიკური შინაარსის მატარებელი ეს ქმედება მაგალითად თქვა ერთა წყალება მაგალითად პრეზიდენტის და მისი სტუმრების წარმომადგენლობითი ფაქტების დაფარვა აი საუბარია პიჯაკების საქმეზე მაგალითად 7 ნოემბრის საქმე რომელთან დაკავშირებითაც თავის დროზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა იქნა პრეზიდენტის მიერ აღებული და გადადგა. ყველა ეს საქმე თავისი შინაარსით არის პოლიტიკური და ემსახურებოდა ერთადერთ მიზანს რომ პოლიტიკური სცენიდან მოხდარიყო მის ხელს აკაშვილის ჩამოშორება და მოხდარიყო ერთგვარად მისი დისკრედიტაცია რომ აი ამდენი საქმეა მის ხელს აკაშვილის წინააღმდეგ და ესე ვთქვათ
ოცნერის ხელისუფლებას მოეგო გული თავიანთი მომხრეების. თუმცა 4 წლის მანძილზე განაჩენი არც ერთ საქმეზე არ არსებობს და წელს სრულად მოულოდნელად პროკურატურამ ეს საქმეზე დააჩქარა საქმე, თავისი და ეს მინდა კარგად გესმოდეს რას გულისხმობ, თავისი მტკიცებულებები მოხსნა პროკურატურამ და დაცვის მტკიცებულებები ცნო უდაოდ პროცესის აღრიანად დასასრულებლად. როგორც წესი მსგავსი რაღაცეები ძალიან ძალიან იშვიათ შემთხვევაში ხდება, რომ პროკურატურა დაცვის მტკიცებულებებს ხდიდეს უდაოდ, ანუ ამბობდეს რომ შევახსენო ჩვენს მენლებს რაზეა საუბარი. ეს საუბარია შეწყალების საქმეზე, სადაც საუბარი არის, როდესაც პრეზიდენტის მიერ დაახლოებით 200-მდე სამხედრო მომსამსახურეს გაუნახეორდა სასჯელი და ამ 200 პიროვნებაში რამდენიმე პირი იყო სანდრო გირგვიანის საქმეზე მსჯავრდებული პირები, თუმცა ისინი არ გაუთავისუფლებია შეწყალების აქტის პრეზიდენტს, არც ისინი და არც სამხედრო მომსამსახურები. მოხდა განახევრება და განახევრების შემდეგ უკვე სასამართლომ და მათ შორის იმ მოსამართლებმა, რომლებსაც მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ საქმეს იხმავენ, პირობით ვადამდე გაათავისუფლეს ეს პირები საპატიმრო დაწესებულებიდან. აი ამ საქმეზე პროკურატურა მოხსნა თავისი მთელი რიგი მტკიცებულებები და დაცვის მტკიცებულებები ცნო უდაოდ, პლუს ამას მთავარი პროკურატურის წარმომადგენელი პირდაპირ ეთერში ღია დაცხადებს, რომ წლის ბოლომდე ამ საქმეზე იქნება განაჩენი. მაშინ როდესაც ჯერ დასკვნითი სიტყვები არ თქმულა და რეპლიკები არ თქმულა საქმეზე, აანონსებს, რომ იქნება განაჩენი და წინასწარ ვინ იცის მოსამართლეს თქვა რამდენი დრო დაჭირდება სათაწიროდ და გადაწყვეტილების გამოსატანად, ხო? მაგრამ ესე იგი გარკვეულ ალიანსში არიან სასამართლო ხელისუფლებასთან შესული და საეჭვოდ დაემთხვა ეს ამ პროცესზე საქმის დაჩქარება, საეჭვოდ დაემთხვა უკრაინაში დაწყებულ ესე ვთქვათ ამ უკანონო ქმედებებს მიხეილ სააკაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ეს ორი ხელისუფლება ერთმანეთთან შეთანხმდა იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინის ხელისუფლება მოხდა მიხეილ სააკაშვილის დაკავებას, რაც უკრაინაში მინდა რაღაცა საუ შეთითხმულ საქმეზე, რის შემდეგაც საქართველოში ადგებოდა განაჩენი მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ და ამ განაჩენის საფუძველზე მოახდენდნენ საქართველოს ექსტრადიცია. ანუ ეგ მინდოდა მეკითხა, ესე იგი თქვენ ვარაუდობთ, რომ შესაძლოა ასე განვითარდეს მოვლენები, რომ დააკავონ სააკაშვილი და ექსტრადიციას მოხდეს? გუშინდლამდე გეგმა ალბათ ეს იყო, მაგრამ გუშინდელმა დღემ ყველაფერი თავსაყირად ააყენა. გუშინდელმა დღემ აჩვენა, რომ მიშას დაკავება და საქართველოში ექსტრადიცია უკრაინის ხელისუფლებისთვის ძალიან ძალიან რთული, თუ შეუძლებელი არა, ძალიან რთული იქნება. თავის მხრივ საქართველოს ხელისუფლებას ალბათ აჩვენა, რა ძალიან დიდი თავის ტივილი შეიძლება გაუჩნდეთ მიხეილ სააკაშვილის საქართველოში უკანონო პატიმრობის შემთხვევაში. კარგი, გასაგებია, პოლიტიკური საკითხებია, მაგრამ თქვენ როგორც იურის აღარ დაგისვა და არ ჩაგაყენეთ ისეთ მდგომარეობაში, რომ თქვენთვის მიუღებელ კითხვებზე გვიპასუხოთ, ამ რაც მოგვეწოდეთ ინფორმაცია ძალიან საინტერესო იყო. მადლობა მინდა მოგახსენოთ, რომ ჩაგვერთეთ. რამე ხომ არ გნებავთ თქვენ დამატებით გითხრათ? არა, არა, მადლობა, თქვენ ყოველთვის მზად ვარ. ნებისმიერი კითხვა თუ რაიმე იარსებებს მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით, სამართლებრივ ჩრდილში ნებისმიერ საკითხზე შეგვიძლია ვისაუბროთ. კარგი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბექა ბასილაია ჩაგვერთო, მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი, ტელეფონით ჩაგვერთო ბატონი ბექა ბასილაია. და რასაკვირველია, უფრო მეტად არის ეს საკითხები პოლიტიკურ წრინში განსახილველი და ამიტომ მე დამატებით კითხები აღარ დავუსვი ბატონი ბექას. ისე ვბრუნდები სტუდიაში, ბატონი მაია ურუშაძეა ჩვენთან, როგორც გითხარი ჩვენს ძირფასო რადიო მსმენელებო, კავკასიური სახლის ანალიტიკოსია ბატონი მაია და დაკავებულია სწორედ უკრაინის და რუსეთის საკითხებით კავკასიურ სახლში. ამიტომაც მოვიწვიეთ ის სტუდიაში სტუმრად და არა მხოლოდ კონკრეტული პიროვნების, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის თაობაზე, არამედ ურთიერთობებზეც მინდა კითხოთ. ბატონო მაია, აი ახლა ადვოკატი საუბრობდა, რომ ხელისუფლება, საქართველოს ხელისუფლება და უკრაინის ხელისუფლება რაღაც ერთობლივად მოქმედებენ და მათ, აი რა, ეს რამდენად შეინიშნება როგორც ანალიტიკოსი რას გეტყვით თქვენ, მაგრამ ვიდრე ამ კითხვაზე მიპასუხოთ, მე მინდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ჩვენ ვართ ახლა ღია ეთერში ჩვენს ძირფასო რადიო მსმენელებო, მაგრამ გადაცემა იწერება და ნებისმიერ დრო შეგიძლიათ მისი განმეორებით მოსმენა, თუ კი რა თქმა უნდა გეკნებათ ამის სურვილი. შედი ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია 1tvg.
ერთი ტივის ერთელი ჯი და ღესუდიასი გადვილად მოძებნეთ. იქვე შეგიძლიათ ლინკი გახსნათ და ანუ ვიდეო ვარიანტის ნახოთ, რასაკვირველია ჩვენ ვართ რადიო ეთერში, მაგრამ ვიდეო ვარიანტის ვიდეოზე წერება გადაცემა და შეგიძლიათ ნახოთ. ქაპიტანმა რას გვეტყვით აი საქართველოს უკრაინის ურთიერთობებზე, ხელისუფლების ურთიერთობებზე და ამ შემთხვევაში ჩვენი ადვოკატი რომელიც ჩაგვერთო ბატონი ბექა, აი მის მოსაზრება საკ კომენტარს მის ნათქვამს რა კომენტარს გაუგეთა. Პირველ რიგში დავიწყე ფიქიდან, რომ როგორც კი პოროშენკოსთვის სააკაშვილი გახდა არასასურველი პოლიტიკოსი, მაშინ დაიწყო უფრო ინტენსიურად ოფიციალურ დონეზე გაუმჯობესება ურთიერთობების უკრაინასა და საქართველოს შორის. ბოლო პერიოდის განმავლობაში იყო ძალიან მაღალი რანგის ვიზიტები, უმაღლესი რანგის პირები პოლიტიკოსები ჩამოდიოდნენ საქართველოში და ბოლოს საქართველოში იმყოფებოდა პრემიერ-მინისტრი უკრაინის და ინიციატივაც კი გაჟღერდა, რომ საქართველოს და უკრაინას შორის ყოფილიყო უპასპორტო, ანუ მხოლოდ ID ბარათებით მიმოსვლა. ანუ ეს მესიჯები გასაგებია იყო საკმაოდ პოზიტიური და რაღაცა ამ მესიჯების უკან რა თქმა უნდა იყო. რა თქმა უნდა ბუნებრივია, რომ ძირითადად მედიის ოფიციალური მოლაპარაკებების უკან იქნებოდა ასევე განხელული სააკაშვილის საკითხი, მაგრამ მე მეეჭვება, რომ საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდა დასტური იმაზე, რომ ის სამხრივად მიიღებდა სააკაშვილს. მე ვფიქრობ, რომ დღეს ქართული საზოგადოარც ქართული ელიტა, პოლიტიკური ელიტა არ არის მზად ხელისუფლება მიიღოს ასეთი რისკიანი ნაბიჯი და ასეთი არასასურველი და პრობლემური პოლიტიკოსი საქართველოში დაბრუნდეს, დაიწყოს მის მიმართ სამართლებრივი დევნა, დასრულდეს, დადგეს განაჩენი. იმიტომ რომ როგორც უკვე ითქვა, მე დავეთანხმები ადვოკატს, რომ ანუ ეს არ არის ცალსახა ის საქმეები, რომელზეც თქვათ კითხვის ნიშნები არ არსებობს, ან საქმის წარმოება საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია, ან მიხელ სააკაშვილს აქვს გავლენები საერთაშორისო დონეზე, რომელსაც შეუძლია ლობირება ამ საკითხების საკმაოდ აქტიურად და თქვათ დაიწყებს შიმშილობას, დაწერს წერილებს, ანუ არის სხვადასხვა ფორმა ციხიდანაც პრობლემები შეუქმნას მოქმედ ხელისუფლებას და იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების შემდეგ დადასტურდა, რომ თავარი ოპოზიციური ძალა ნაციონალური მოძრაობა ბარი, რა თქმა უნდა, არის რა გარკვეული რისკები, რომ ხელისუფლებას შეექმნება პრობლემა, არასასურველი თავის ტკივილი ექნება და რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, საქართველოს ხელისუფლება მაქსიმალურად შეეცდება გაჭიანოს ეს პროცესი, თუმცა რაღაც ეტაპზე მას აქვს ოფიციალურად გაკეთებული განაცხადი და შეიძლება დადგეს იმ რეალობის წინაშე, რომ მას მოუწიოს, თუმცა ეს ალბათ უფრო გრძელვადიანი საკითხია. ქაპიტანმა მე უკვე ორჯერ შევახსენე ჩვენს ვენელებს, რომ თქვენ ხართ კავკასიური სახლის ანალიტიკოსი და უკრაინა-რუსეთის საკითხები დაკავებული კავკასიური სახლში. აი რას გვეტყვით თვითონ უკრაინის კომენტარები კეთდება უკრაინის სახელმწიფოს ასეთო მორღვევის შესახებ, რომ საზღვრები არ აქვს, საზღვრები მორღვეულია მისი და სხვათა შორის ამ განცხადებებს აკეთებენ იგივე სააკაშვილის პარტიის წევრები აქ თბილისში, რომ ძალოვანები უნარობი არიან გუშინელი ამბებიდან გამომდინარე და თვითონ უკრაინაში რა ხდება, ორი სიტყვით როგორ დაახასიათებთ, რა ვითარება? გასაგებია ის ახსენეთ, რომ პოროშენკოს სურდა და იგი კორუფციისთვის ბრძოლის დროში მოსული, მაგრამ არ გამოვიდა ესო და არ გამოდისო და აი სხვა რა ხდება, რა გამოდის და რა არ გამოდის. გარდა იმისა, რომ თქვა საგარეო გამოწვევა ეს რუსეთთან ომი არის და ის სიტუაცია რაც არის დღეს აღმოსავლეთ უკრაინაში, ანუ ეს პროცესი ბოლომდე ვერ ვიტყვით, რომ გაყინული არის, იქიდან გამომდინარე, რომ ყოველდღიურად არის შემთხვევები, როდესაც იღუპებიან ჯარისკაცები და ეს დინამიკა მაინც არსებობს აღმოსავლეთ უკრაინაში. ამავდროულად დღეს ხალხისთვის, უკრაინელი მოსახლეობისთვის მაინც თავარი გამოწვევა შეება უკვე ეკონომიკური პრობლემები, კორუფცია, უკონტროლო კორუფცია, ასევე სხვადასხვა ხელისუფლების შტოებს შორის დაპირისპირება, პოლიტიკოსებს შორის დაპირისპირება, ასევე ოლიგარქებს შორის ასევე რთული ურთიერთობა აქვს ხელისუფლებასა და სხვადასხვა პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლებს შორის და ეს ყველაფერი კომპლექსურობა რა თქმა უნდა უკვე შედეგების არარსებობა უკრაინაში
უკრაინაში, როდესაც ხელისუფლება მოვიდა, პოროშენკოს ხელისუფლება მოვიდა სლოგანით, რომ გაატარებდა სწრაფ რეფორმებს, ხედავთ, რომ გარდა პოლიციის რეფორმისა რეალური შედეგი არ დამდგარა და პოლიციის რეფორმასთან დაკავშირებითაც, როდესაც ჩემს უკრაინელ კოლეგებთან მქონდა საუბარი, ამობენ, რომ ეს არის ადგილზე მოძრავი პატრული კი გახდა სხვა, მაგრამ როდესაც მიდის საქმის წარმოება, მაგალითად, როდესაც ასაჩივრებ რაღაცა გადაწყვეტილებას, ქვით არ საჯარიმო ქვით არ, ან იქ იმ პროცესში უკვე ბიუროკრატია ერთვება და ძველი სისტემის წინაშე ისევ უდგება, უწევს ხალხს, ანუ ისევ ამ ძველ სისტემასთან ურთიერთობა. აქედან გამომდინარე, ხალხი დაიღალა ერთის მხრივ და არის უკვე დაკვეთა, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს, მაგრამ რამდენად არის ეს რადიკალური ცვლილებების მოთხოვნა, მე ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ეს მუხტი უკრაინელ ხალხში არ არსებობს, რომ ისევ მესამე მაედანის სცენარის გამეორება მოხდეს. აქედან გამომდინარე, დიდწილად დამოკიდებული არის ხელისუფლების ნაბიჯები დღეს რა იქნება, რამ რთულია უკვე იმდენად სასაცილო სიტუაციაში და რთულ სიტუაციაში ჩაიყენა უკრაინის ხელისუფლებამ თავი. აქედან ლოგიკური გამოსავალი ისე, რომ პოროშენკოს მთავრობამ შეძლოს სახის შენარჩუნება, ძალიან რთული იქნება და ერთ დავამატებ, ნოემბრის დასაწყისში გამოქვეყნდა სტატისტიკ რეიტინგები, მონაცემებით პოროშენკო არის მისი პარტია პირველ ადგილზე, თუმცა ძალიან დაბალი რეიტინგით მისი რეიტინგი ეცემა, ანუ სადღაც 10%-ის ფარგლებში არის და საკმაოდ მზარდი რეიტინგი აქვს იულიას პარტიას, რომელიც თითქმის გაუტოლდა რეიტინგში, ან სადღაც 1% აქვს სულ სხვაობა და ეს იმას ნიშნავს, რომ თუ მოხდება კოალიციური ძალების გაერთიანება ოპოზიციური, ან რეალურად შესაძლებელია, რომ თუ ვადანდელი არჩევნები დაინიშნა, პაროშენკომ დაკარგოს თავისი უმრავლესობა, როგორც ვთქვათ, პარლამენტში კოალიციური მთავრობა, ასევე ხელისუფლებას. უბრალოდ აღნიშნავ, რომ საპრეზიდენტო არჩევნები ოფიციალურად 2019 წლის მარტის თვეში არის დაგეგმილი უკრაინაში და საპარლამენტო არჩევნები შემოდგომაზე, ანუ რეალურად სადღაც წელიწადნახევარი ჯერ კიდევ დრო იყო პოლიტიკური, ესე ვთქვათ, საარჩევნო კამპანიის დაწყებამდე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ადრე დაიწყო ეს პროცესები უკრაინაში, რაც სავარაუდოდ, ანუ ზუსტად ხელისუფლების კრიზისიდან გამომდინარე. დაახლოებით ამდენი აკლდა თავის ვადის ამოწურვამდე შევარდნადესაც, მაგრამ ახაც დიახ, ანუ ეს ზუსტად იმას ნიშნავს, რომ როდესაც ახლა იწყება ესე ვთქვათ დუღილი პოლიტიკური ქვეყანაში, იმას ნიშნავს, რომ კრიზისში არის ხელისუფლება და თუ ვადანდელ არჩევნებამდე მივიდა ეს პროცესი, რა თქმა უნდა, პოროშენკოსთვის ეს ძალიან არასასურველია. მსმენელი გველოდება, ქალთუნა მაია, მოვიწვიოთ მისი კითხვა. ალო, გისმენთ? გამარჯობა. დაგიმარჯოთ. ერთი შეკითხვა მაქვს ქალბატონთან. დიახ. აი ეს აცხადებენ საინფორმაციოში, ქართული საინფორმაციო ბიუროს, სააკაშვილი არის ძებნაში და არადარა ძებნა უნდა კიევში, პირდაპირ საჯაროდ გამოდეს კაცი და რატო არის ძებნაში? რაღაცა შეცდომასთან გასაკვირ ტერმინთან თუ არასწორი ინფორმაცია. გასაგებია, დიდი მადლობა დევანდელ გაცემაში თქვით ამის თაობაზე და ხელშორის იურისტმა, სააკაშვილის ადვოკატმა ბექა ბასილიამას გააკეთა ეს კომენტარი, რომ ძებნაში ოფიციალურად გამოაცხადეს, კი დღეს დილიდან გამოცხადა ძებნაში, მაგრამ მოსაძებნი ნამდვილად არ არის, ყველა მიცის, თემა კიევმაიცის როგორ გადასადმედის და სადმოდის, ხო? ანუ იყო კომენტარი გაკეთებული გენერალური პროკურორის მიერ, რომ მის ძებნაში, თუმცა ოფიციალურად როგორც გახდა ცნობილი, ადვოკატს არ ჩაბარებია ამის შესახებ უწყება და აქედან გამომდინარე, რთულია რეალურად იმის თქმა, არის დღეს სააკაშვილი უკრაინაში ძებნაში თუ არ არის. ხოჩოს არც იმის უწყება ჩაბარებია, ესეც ითქვა დღევანდელ გაცემაშიც, რომ დაბარებული რომ იყო, არც ამის უწყება არ ქონდა, არც პირადად მას არ გადაცემიაო და არც ადვოკატსო და ეს დაგვიდასტურა ბატონო ბექა ბასილაე. და ხასაბ მნიშვნელოვანია, ან ეხლა ასე ეს ტერმინი კი ჩვენ მსმენელი მართლაც ვინმეს არავის არ შეშლია ნამდვილად პროკურატურამ ასეთი ფორმულირება მისცა და ძებნილად გამოცხადა სააკაშვილი, მაგრამ რატომ გამოცხადა და როგორ გამოცხადა და ამას საუბრობდა ჩვენი დღევანდელი სტუმარიც, ანალიტიკოსი მაია ვრუშაძე, რომ რაღაც კომიკურ ვითარებაში იგდებს თავს ამით პროკურატურა უკრაინისა და ზოგადად ხელისუფლება.
დიახ, და თვითონ ბრალდებაც არის საკმაოდ მძიმე, ანუ ეს გადატრიალებაზე არის საუბარი და თანამშრომლობა საუბარია იმაზე, რომ ერთ-ერთი ოლიგარქის კურჩენკოს მეშვეობით, ანუ 500 მილიონი დოლარი მისცეს სააკაშვილს, თუ არ მეშლება იმისთვის, რომ 500 ნახევარ მილიონზე იყო საუბარი, ხო. და ეს თვითონ კურჩენკო ძალიან საინტერესო პიროვნება არის, ახალგაზრდა ოლიგარქი არის, რომელიც იანუკოვიჩის შვილთან მეგობრობაში, ესე ვთქვათ, შეიმჩნეოდა და ძირითადად ვარაუდობენ, რომ ფული და ეს მილიონები სწორედ ამ გზით იშოვა. მას ჰქონდა საკმაოდ სერიოზული ბიზნესი უკრაინაში და იყო 300 მილიონი დოლარის მფლობელი და დაკარგა 2015 წელს, ანუ ეს გაუყინეს აქტივები უკრაინაში და თითქმის 90% მისი აქტივების გაყინულია დღეს უკრაინაში და თვითონ ძალიან, ესე ვთქვათ, აქტიურად ეწევა ყირიმის ნახევარკუნძულზე მედია ჰოლდინგის დაარსა მედია ჰოლდინგი და ამ სფეროში ხა ცდილობს თავის დამკვიდრებას და ის, რომ ახლა დიდი პრეტენზიები აქვს ამ ოლიგარქს მოქმედ ხელისუფლებასთან, ეს ცხადია, მაგრამ იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად მისაღები პარტნიორი იქნებოდა სააკაშვილი მისთვის, ამაშიც არსებობს რაღაც შეკითხვები, შეგვიძლია დავსვათ და ცოტა საეჭვა, რომ იანუკოვიჩის და ესეთი ძლიერი ოლიგარქი დათანხმდებოდა ესეთ არაპროგნოზირებად და არასტაბილ პიროვნებას, თქვა, როგორც პოლიტიკურად დიდი ფიგურა არის, მაგრამ როგორც ხედავთ უკრაინაში, იყო ცოტა ეს მოლოდინი 2014-15-ში, რომ სააკაშვილი ქართულ პოლიტიკოსებთან და ბიუროკრატებთან ერთად ჩავიდოდა და იქნებოდა სწრაფი რეფორმები, მაგრამ ახლა ადგილობრივ ანალიტიკოსებშიც, ასევე მოსახლეობაშიც არ არის ეს განწყობა და თვლიან, რომ ეს ერთი ადამიანი უკვე აღარაფერს აღარ შეცვლის, თუ არ შეიცვალა სისტემა და ეს სისტემის ცვლილების დაკვეთა არსებობს, მაგრამ გზები მიღწევების ჯერჯერობით არ არის. მაგრამ რუსულ კვალს მაინც ეძებენ, თუნდაც ამ გუშინდელ და დღევანდელ სიტუაციაში ანალიტიკოსები, პოლიტიკოსები და ასეთ განცხადებას აკეთებენ, კაპიტან მაია, რომ ჩვენ უკვე თქვი, თქვენ პირადად ეს სიტყვებიც გამოიყენეთ, რომ კომიკურ ვითარებაში ჩაიყენა თავი ხელისუფლებამ და პროკურატურამ და მეც გავემეორე წუთის წინეგ ფორმულირება და ალბათ ეს რამის ამბობენ, რომ სუსტი და შერყეული უკრაინის ხელისუფლება ყველაზე მეტად აწყობს რუსეთს და ამ კითხვის ამ მიმართულებით კისრის ნიშნები არ არსებობს. ანუ რუსულ კვალს ეძებენ, რაც ახლა ამ ოლიგარქთან დაკავშირებით თქვენ თქვით, კითხვის ნიშნები არის, ესე იგი, საწინააღმდეგო მოსაზრების მქონე ადამიანების მხრიდან, მათაც უშიშდებათ კითხვის ნიშნები და ვინც ამ მოსაზრებას იზიარებს, რომ შეიძლება მართლა იყოს ეს კავშირები, მათაც აქვთ კითხვის ნიშნები და ძალიან ბევრი რამეა გასარკვევი. იმიტომ მოგიწვიეთ თქვენ დღეს უდიაში და დიახ, თქვენ განს ბევრი საინტერესო ნამდვილად მოვისმინეთ. დიახ, რა თქმა უნდა, ცალსახად სანამ არ თუ არ იქნება გამოძიება, გამჭვირვალე და ცალსახად ისეთი, რომელსაც შეიძლება ვენდოთ შედეგებს, ამაზე იმ ყოველთვის შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რა კვალი შეიძლება დავინახოთ აქ. მე მაგალითად შემიძლია ისიც თქვა, რომ პოროშენკოს მიეცა დრო იმისთვის, რომ გაეტარებინა ქვეყნის შიგნით აქტიური რეფორმები და რაღაცა შეეცვალა ქვეყნის შიგნით. ანუ გავიდა უკვე 4 წელი და ეს ცვლილებები არ ჩანს. ანუ დასავლეთის მხარდაჭერა საკმაოდ ძვირად უჭირდება და თვითონ დასავლეთის ქვეყნებს იმისთვის, რომ თქვათ უკრაინის ოფიციალურ დონეზე, საერთაშორისო დონეზე ხდება ასეთი აქტიური მხარდაჭერა. ან დაკვეთა იმის, რომ ამერიკისგანაც და დასავლეთის სხვა ქვეყნებიდანაც, რომ ქვეყანაში უნდა ისულებოდეს რაღაც სტრაფა და პოზიტიურად არის. ანუ თუ პოროშენკო ვერ უმკლავდება ამ გამოწვევებს, არ არის გამორიცხული, რომ თუნდაც დასავლეთში უკვე დაიწყონ ფიქრი იმაზე, თუ რომელმა პოლიტიკოსმა შეიძლება ჩაანაცვლოს პოროშენკო ვადან და არჩევნები. ამ დღევანდელი ამბები შეიძლება ამას უკავშირდება. დიახ, ანუ იგივე თქვათ, ძალიან ისეთი კრიტიკული განცხადება. ანუ სააკაშვილის როლის გაძლიერება? იცით რა არის, სააკაშვილი ვერ მოვა ხელისუფლებაში, ის მაინც არ არის უკრაინელი პოლიტიკოსი, რაც არ უნდა ეცადოს. თუმცა ამასაც ამბობენ, მაგათი ჩაგეჭერდა, რომ ამასაც ამბობენ მიმხილველები, რომ დაუშვათო, რომ სააკაშვილი მოვიდეს ხელისუფლებაში, ამით მდგომარეობა ქვეყანაში ნამდვილად არ გამოსწორდებაო და პირიქით, ესე იგი, შეიძლება
იქნება უკრაინა უფრო მე ვფიქრობ, რომ სააკაშვილს აი თვითონ პარტიის ამასაც ამბობენ მეუფლებიანი. დიახ, გასაგებია, მაგრამ პარტიის რეიტინგი და მისი პიროვნული რეიტინგი ამ წუთებისთვის ყოველ შემთხვევაში ნოემბრის მონაცემებით არ იყო ძალიან მაღალი. რა თქმა უნდა, ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე შეიცვლება, მაგრამ მაინც არ არის ეს ისეთი კრიტიკული მხარდაჭერა არ ექნება სააკაშვილს, რომ ის ცალსახად მოვიდეს. ან გასაგებია, რომ ამოციებს გამოშთა. კი, კი, რომ მას სჭირდება 35 კაცი და კი, კოალიციური მთავრობა, ოპოზიციის ოპოზიციური ბლოკის გაერთიანება და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა უნდა ვიფიქროთ, რომ კოალიციური მთავრობა ჩაანაცვლებს. ტიმოშენკოს მხარდაჭერა ნამდვილად აქვს. და იულია ძალიან კარგად ხვდება, რომ ახლა უკვე შედიან ნელ-ნელა წინასაარჩევნო პროცესში და უკვე რა თქმა უნდა ყველა ცდილობს მაქსიმალურად რეიტინგი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და შეიძლება სააკაშვილი თავისი გამოცდილებით და თავისი საერთაშორისო კონტაქტებით იყოს მამოძრავებელი, თქვათ ლოკომოტივი, რომელიც გაუძღვება წინ სხვა ოპოზიციურ ძალებს უკრაინაში და უკვე სხვა პოლიტიკური, თქვათ, ბალანსი დამკვიდრდეს უკრაინაში. შეიძლება თავისი სახე არის. ანუ რა განვითარებას ელოდები თქვენ როგორც ანალიტიკოსი, აი რა ანალიზს გააკეთეთ? მე ვფიქრობ, რომ იმდენად არარაციონალურია პოროშენკოს ხელისუფლების ნაბიჯები და არ არსებობს რაღაც მონოლითური პოზიცია. მე ვფიქრობ, იქ არის სხვადასხვა პოლიტიკური პრეფერენციები და არის ალბათ ხა გარკვეული დაბნეულობა, იმიტომ რომ გუშინ გაკეთდა განცხადება, რომ 24 საათის განმავლობაში მიხელ სააკაშვილს დააკავებდნენ, რაც არ მომხდარა მიუხედავად ცდელობებისა. ალბათ მეგონჯერა, ხო, ჯერ არ ამოწურულა, მაგრამ დღის ბოლოს სააკაშვილმაც გააკეთა განცხადება, რომ ბორკილები, რომელიც მედამადას ხელზე შენახული მაქვს პოროშენკოსთვის. კი, მე ვფიქრობ, სააკაშვილს დასაკარგი, ესე ვთქვა, არაფერი არ აქვს, რაც არ უნდა მოხდეს მიხელ სააკაშვილმა უგებია მდგომარეობაშია და ის მაქსიმალურად შეეცდება ახლა ხალხის მობილიზებას, ოპოზიციური პარტიების მობილიზაციას და თქვა ამ პროცესებში სხვა სახეების ჩართვისაც, იმიტომ რომ გუშინ აქტიურად ხას უსვამდა რადეს დეპუტატების მისვლის ფაქტს მომიტინგეებთან და მათ რა თქმა უნდა ახლა სააკაშვილის ინტერესებში არის, რომ ეს მუხტი არ დაიკარგოს და გაძლიერდეს, თუმცა მნიშვნელოვანია რა იქნება საპასუხო ნაბიჯები ხელისუფლებისგან. დრო გვეწურება, პრაქტიკულად ამოგვეწურა და საქართველოსთან კავშირში რამე სერიოზულს ამიმართულებით ამ პროცესებზე გამოვერხეთ თქვენ. დიახ, მე ვერ ვხედავ და არ მგონია რომ რესურსი კონდეს ნაციონალურ მოძრაობას. კარგი, გასაგებია, დიდი მადლობა. ვინაიდან დრო ამოგვეწურა, თემა საინტერესოა, შეიძლება და კიდევ გავეგრძელებინა მსჯელობა ამ საკითხზე, მაგრამ უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს სტუმარს და ჩვენს მსმენელებსაც. ჩვენ ძირფას რადიო მსმენელებო, ღია სტუდიას დღეს სტუმრობდა კავკასიური სახლის ანალიტიკოსი ქალბატონი მაია ურუშაძე. მადლობა ქალბატონ მაიას მომზადებისთვის, საინტერესო ანალიზისთვის და თქვენთან ერთად ქალბატონ მაია, მადლობას მოახსენებ უკვე ჩვენს მსმენელებს ყურადღებისთვის. ყველას დიდი მადლობა, ვინც გვისმინა: ნათია არველაძე, ლელა ვაშაკიძე, თამარ ჯანიაშვილი და გიორგი ჩოკოშვილი. მუშაობთ გადაცემაზე, გემშვიდობებით. საუკეთესო სურვილებით ღია სტუდია გაიღება თქვენთვის ხვალ. ხვალ შევხვდებით ღია ეთერში. Yeah.